校的学校，我们代表团来给你讲好吗？我们学校听说安东尼西耶吉奈的开始准备进入我们考试，跟他有必要去配合的学校。我今天非常高兴亲自跟你们见。აბრეშუმის გზის ეკონომიკური სარტყელის პროგრამა, პროექტი ძალიან საინტერესოა ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი ქვეყნის ეკონომიკური განვითარებისთვის. აქედან გამომდინარე, აქ გარკვეულწილად აქტუალურია განათლება, განათლებისა და მეცნიერების ნაწილი, კადრების, შესაბამისი კადრების მომზადება პროექტის განხორციელებისათვის, რაშიც ძალიან დაინტერესებულია თვითონ ჩინური მხარეც. მოთხოვნა ნამდვილად არის საინჟინრო მიმართულებებზე, IT მიმართულებებზე და სოფლის მეურნეობის მიმართულებებზე, რომელზედაც ჩვენ ძალიან აქტიურად მუშაობთ, ამიტომ ტექნიკური უნივერსიტეტიც ძალიან გააქტიურებული ამ მხრივ და ჩვენ ფიქრობთ, რომ იმ მოთხოვნას უპასუხებთ და იმ გამოწვევას, რომელიც დღეს არსებობს, განსაკუთრებულად ასეთი ეკონომიკური პროექტების განხორციელებისთვის. ძალიან მოხარული ვარ, რომ შეხვდი საქართველოს განათლებისა და მეცნიერების მინისტრს. მან გაგვიზიარა თავისი მოსაზრებები, თუ როგორ უნდა ვითანამშრომლოთ აბრეშუმის გზის ეკონომიკური სარტყლის ფარგლებში. მაგალითად, მნიშვნელოვანია გადამზადება პერსონალისა, რომლებიც იქნებიან სპეციალისტები ტექნიკური ცოდნით, ისეთ საკითხებში, როგორიცაა ელექტრონული კომერცია, ტრანსპორტი, ვაჭრობა და ასე შემდეგ. ძალიან დიდი პოტენციალი არსებობს იმისათვის, რომ წარმატებულად ვითანამშრომლოთ განათლების სამინისტროსთან.